Shinegan საქმეთა სამინისტროს მასალების გამო ქვეყნების შემდეგ ქართულმა მედიამ თავი უზნაძის 113 ნომერში მოიყარა. Ჟურნალისტების კითხვებს ეროსი კიწმარიშვილმა უპასუხა. Ბრალდების მთავარი ადრესატის თანაპარტიელი გამოქვეყნებულ მასალებს აბსურდს და ფალსიფიკაციას უწოდებს. Ეროსი კიწმარიშვილი ამბობს, რომ ასეთი სცენარის თვით რენი ჰარლინსაც კი შეშურდებოდა. Genunebis, bolonde dați mare, Rene Harlini, masta ce dare vitaris, Felini, Antonioni, Donadzis, Verabișulis, genunebis, Kadavitis, Kotavac, genunebis, Varis, Gare, esetii tipi s-au scutit, Edini Hani, Armina Hau. Da, și să vă amisat, cu el apelați, care ți-au bari, dați pe bune, cum bari, pe samă, cum ironia se spara. Martalia Kaha Mikhaia უკვე ქართული პარტიის ყოფილი წევრია, თუმცა მას კიწმარიშვილის მსგავსად შსს-ს მასალების არ სჯერა. 200 კაცით ქართული საგუშაგოების განაიარეგება, შემდეგ გორის პოლიციის აღება, რეთვილისისგან დაძვრა და სახელმწიფო გადატრიალების მოწყობა. Ოქროაშვილის კრიტიკა დღეს თავისუფალ დემოკრატებშიც ისმოდა. ლევან იზორია ამბობს, რომ ყოფილი თავდაცვის მინისტრი ხელისუფლების მსგავსად საკუთარ ინტერესებს ქვეყნის ინტერესებზე მაღლა აყენებს. Კადრები, რომელიც დღეს ეხება საზოგადოება, მის ნათელი დადასტურებაა, თუ როგორ შეუძლია პოლიტიკოს თავისი კერძო ამბიცია და ინტერესი მაღლა დააყენოს სახელმწიფო ინტერესებზე, ქვეყნის ინტერესებზე. Ეს თუმცა არ არის მხოლოდ ამ პიროვნების საშუალებაში ოქროაშვილის პრობლემა.